გაუჩინარებული სეიფი ვანში მუნიციპალიტეტის გამგებლის სამუშაო ოთახიდან სხვა მნიშვნელოვან დოკუმენტაციასთან ერთად სეიფიც დაიდარგა. შემთხვევა გვიან ღამით მოხდა, ცნობილი არა იყო თუ არა ვინმე შენობაში დაცვის თანამშრომლის გარდა. მომხდარზე უკვე აღძრულია სისხლის სამართლის საქმე, მომხდართან დაკავშირებით საკუთარი ვერსია აქვს ოპოზიციას. ქართული ოცნების ვანის შტაბში აცხადებენ, რომ ეს არის ვანის გამგებლის წინააღმდეგ დაგეგმილი პროვოკაცია. გუშინ ამით გამგებლის კაბინეტი გაძარცვეს, გაიტანეს სეიფი თავის საბუთებთან ერთად და დაკავებული იყო გამინდელი დაცვის თანამშრომელი და შემდეგ გამოუშვეს. ჯერჯერობით ეს ინფორმაცია მაქვს. სააკაშვილის ჩამოსვლასთან დაკავშირებით, სულორთან დაკავშირებით ძალიან უკმაყოფილო წარბზანდა აქედან. ადგილობრივ ხელისუფლებაზე ძალიან აწყენ და სავარაუდოდ რაღაცა პროვოკაციას აქვს ადგილი. თქვენი ძიებთ ამ საქმეს თუ ვანის რაიონის სამართულო? ანუ ვანის რაიონის სამართულო და გამოძიება დაწყებულია. გამოძიება. ვინმე არის თუ არა დაკავებული? ამასთან დაკავშირებით მიმართეთ ვინს პრესენს, სამინისტროს პრესენს.